დუეტი შეიქმნა იმედის ტალღაზე, რომელიც ჩატარდა ზაფხულში და მე და რატი ინდივიდუალურად ეს კონკურსი მოვიგეთ და შემდეგ ჩვენმა პროდიუსერმა მაია ყიფიანმა გადაწყვიტა, რომ ჩვენ გავაშვით ირმალის კონკურსზე და მიგვიღო მონაწილეობა. აგზანეთ მონაცემები, მოგვიდა დადებითი პასუხი და გავემგზავრეთ მოსკოვში. შევასრულეთ პირველი სიმღერა Endless Love, მეორე სიმღერა შევასრულეთ ქართული ბუთხოს ბასილაეს, ბატონ ბუთხოს ბასილაეს Argo. მოხდა ისე, რომ გავიმარჯვეთ. გავედით ჩვენ და გასაპირად. ხა იმედი, ნუ თავისთავად ყველა ადამიანს აქვს თავისებურად, მაგრამ იქ გასვლის ნამდვილად არ მქონია არც მაკას. და თვითონ ქართველებისგან ხა ბალიშკობდით ერთმანეთს ძალიან. და თვითონ იქ აკედანაც მეგობრობდით ჩვენ ძალიან და ხა რაღაც კონკურენციის ესეთი მომენტი მე თვითონ არ განმიცდი. თავის ყველაფერი იყო ძალიან კარგი. ქართველები ძალიან წარმატებულად წარდგნენ ჟიურის წინაშე. და რა ვიცი, ძალიან კმაყოფილი იყო თვითონ ჟიური საქართველოს გუნდით და მე შემდეგ ნუ უკრაინაც ძალიან ძლიერი იყო იქ. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ბატონ ბიძინავარათაშვილს, იმიტომ რომ ძალიან დიდი მხარდაჭერა გაგვიწია ჩვენ და ლელას გვინდა თურქმენიას ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო და ასე ყველა მაია ყიფიანს რა თქმა უნდა დიდი მადლობა და ყველა იმ ადამიანს, ვინც გულს შემოგვიურობდა ჩვენ. ფორმატი ესეთია. ინგლისურენოვანი სიმღერა დამტკიცდა, რომელიც გავიტანეთ ეს ლაიონბეში Endless Love. ეხლა ქართულ სიმღერაზე გვაქვს ძალიან სერიოზული კასტინგი, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ არ გვინდა რომ სადაო საკითხად იქცეს ეს ქართული სიმღერა, იმიტომ რომ არ ვიცი იმათთვისაც ძალიან ძნელია ეს უცნობი მელოდიის აღქმა. ეს ცნობილი ჰიტი ბატონღაც არ გაუშვეს, Argo, არ გვინდა ეს სიმღერაო და რა ვიცი, აი ქართული სიმღერაზე ძალიან ისე და მესამე სიმღერა შეიძლება რატის საავტორო სიმღერა გავიტანოთ და ინგლისის დასაწყისში მოგვიწევს გამგზავრება ძალიან სერიოზული შემართებით. მომზადებით ვოკალზე, მომზადებით ქალბატონ მალიგერაძესთან. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ქალბატონ მაიას. მე ვთვლი, რომ ქალბატონ მაია არის ერთ-ერთი საუკეთესო პროდიუსერი საქართველოში. ბატონ ბიძინა ბარათაშვილს, მის გარეშე შეიძლება ვერ წასულიყავით მოსკოვში. დიდი მადლობა პილოსტეროს მოწვევისთვის. დიდი მადლობა.